Filia, Shaitan, Shaitan Abar, Nur Abrisu, Geshinia. დღევანდელი დილა განსაკუთრებით, რადგან კიდევ ერთი ისტორიული დღე საქართველოსთვის, საქართველოს ეროვნული ნაკრებისთვის და თითოეული ჩვენგანისთვის. მე ვფიქრობ, რომ დილით დაწყებული ეს გადამდები მუხტი აუცილებლად მიუვათ ჩვენს ბიჭებს ეს ენერგია და ბოლოს დავდებთ იმ შედეგს, რომელსაც ველოდებით თითოეული ჩვენგანი. ეს არის გამარჯვების წრე და ზუსტად ვიცი, დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ჩვენთვის ძალიან კარგი დღე, რომელიც ისტორიაში ჩაიწერება. და დღე დასრულდება ასევე, აი ასეთი განსხვავებით. კარგად აჩვენა გუშინდელმა სათამაშო დღემ, რომ ქუა აღარ გვაწყობს, უნდა ვითამაშოთ მოგებას და რაღაც მომენტში ალბათ წამერთ გუშინ. ფიქრობდი, რომ მირჩევნია არ ქონდეს უკან დასახევი გზა, რომ აი მაინც თავში არტყიალებდეს ისაზრდი, რომ ერთი ქუაც გვაწყობს. ვითამაშოთ მოსაგებად და საქართველოს ნაკრებს არაერთხელ დაუმარცხებია ბევრად ძლიერი გუნდები და მე მგონი დღესაც ისტორიული ფაქტის მომსწრენი გავხდები. ხო და რას ვიზამ? მოვიგებ! აბა რას ვიზამ? მოვიგებ! ვიგებ! დღეს აუცილებლად ვიგებ და ბიჭები დადებენ თავიანთ მაქსიმუმს. აპარა. ჩემო მეგობრებო, დღეს დიდი თუ პატარა, მზად ვართ გამარჯვებისთვის და მათ შორის არიან ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ნიჭიერი თაობა, ვაჩე ღვინიაშვილი, ნიკოლოს ხარატი, ოთო ბაზერაშვილი, ანასტასია ვასაძე, გეგა შონია. ბიჭები წინაშეხვედრა სხვათა შორის გერმანიაში ესწრებოდნენ, შესაბამისად ემოციებს ჩვენს გაგვიზიარებენ დღეს და ჩვენი ნაკრების სიმნად ქცეულ გაიღიმესად შეგვისრულებენ, რომლითაც დავიწყეთ დღევანდელი დილა. წინ გამარჯვებისკენ საქართველო. აბარა. აბარა. და საინტერესო სტუმრებიც გვაყალიბებიან დღეს. ძალიან საინტერესო სტუმრები. ალექსანდრე კობახიძე, საქართველოს ნაკრების ყოფილი ფეხბურთელი და გია ცეცაძე, სხვადასხვა ასაკობრივი ნაკრების და სხვადასხვა საფეხბურთო კლუბის წევრი. ამ ადამიანების რეგალიების შემოთავაზე დავიწყოთ. სად მუშავიათ და სად თამაშიათ? პირდაპირ მე დამშვიდობაზე მოგვიწევს გადასვლა, ასე რომ მაყურებელი ძალიან მალე იხილავს ორ უსაყვარლეს ქართულ ფეხბურთს, ძალიან საყვარელ და პატივსაცემ ადამიანს და მოისმეს ალბათ პროფესიონალებისგან ორ მაგაც საინტერესო არის ხოლმე ის შეფასებები, რომელიც კიდევ უფრო მეტად ჭირდება და გვაინტერესებს ასეთს და მაყურებელს ეს სიამოვნება წინელდება. მოკლედ დღეს ისე როგორც არასდროს უნდა დაველოდოთ გადაცემის ამ ნაწილს. ი ბატონო, და ესე იგი მთელ საქართველოში და პრინციპში მთელ მსოფლიოში საფეხბურთო ცხელება და ჩვენი გადაცემაც ამ თემას რა თქმა უნდა ვერაცდებოდა, თუმცა ფეხბურთის გარდა სხვა თემების გვექნება დღეს გადაცემაში. ძალიან მნიშვნელოვანმა თარიღმა ჩაიარა პირველი ქართველი კინოვარსკვლავის ნატო ვაჩნაძის დაბადებიდან 120 წელი გავიდა. საიუბილეო საღამო გურჯაანში, მსახიობის სახლ-მუზეუმში გამართა, სადაც პირველი ქართული კინოზარჟილდოებაც მოიწყო. ჩვენი კინომცოდნე ჟურნალისტი ზაკ მირიანაშვილი ესტუმრა გურჯაანს და ქართული კინემატოგრაფისტებთან ერთად ის ადამიანებიც კი გადაიღო, რომლებიც პირადად იცნობდნენ ლეგენდარულ ნატო ვაჩნაძეს. ღონისძიების დეტალებს უკვე მომდევნო საათში ვნახავთ. ნამდვილად მოკლედ საინტერესო რუბრიკა გველოდება ზაქთან ერთად როგორც ყოველთვის და ასევე დღეს 4 შაბათია, რაც ნიშნავს იმას, რომ სამედიცინო რუბრიკა აიღებს სულ ცოტა ხანში სტარტს და დღეს ვისაუბრებთ ზაფხულზე და ბავშვებზე, იმიტომ რომ ზაფხულში ბავშვებთან ერთად დასვენება სიამოვნების გარდა ყოველთვის გარკვეულ დაძაბულობას უკავშირდება. მართალია ზღვის წყალი, ჰაერი, მზის ხევები აკაშებს ხელს, თუმცა უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ატარებს მოზრდილებთან დარებით ორჯერ ხელიკანი აქვს. ეს კი ნიშნავს იმას, რომ გაცილებით მეტი ყურადღება გვმართებს ბავშვებს გარუჯისთვის. არ ყოფნით მელანინი და მოკლედ შესაბამისად მათი კანი მარტივად იწვება. ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ხოლმე შენთვის ახალგაზრდა მამიკო ხარ და ამიტომ მამიკოებო, დედიკოებო, შემოგვერთით გადაცემის მომდევნო ნაწილში. ზაზათელია შემოგვერთდება და ძალიან აქტუალურ საკითხს მიმოვიხილავ. კი ბატონო, მანამდე ერთი გოლი არ გავიტანოთ? მამარდაშვილი აქ არის და ახლა დაბადეთ გოლი. აკურებას მე მგონი შეხსენება არ გჭირდება იმის რომ პატარა ბიჭი მაისური მაცვია. თუ ვისი მაისური მაცვია? არ შეარცხვინო. ჩვენი მამარდა, ჩვენი გმირი, ჩვენი სიამაყე, რომელიც დღეს დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ერთხელ მოგცემს აი ამ სიამაყის მიზეს და ყველა აღნიშნავს სხვათა შორის, რომ ის არა მარტო საოცარი ფეხბურთელია, არამედ არის ძალიან კარგი ადამიანი და ეს სიკეთე გამოსჩევის ყოველთვის მისი თვალებიდან და მე დარწმუნებული ვარ, აი ეს სიკეთე, აი ეს ადამიანური თვისებები 100% დღევანდელ დღეს დაუბრუნდება მას უკან და მის კარიერას ეს
ერთიორად კიდევ უფრო გაამრავალფეროვნებს. მოდი. და რამ ხელა რა ხდება რომ ევროპის ჩემპიონატზე ქართველი ხდება მატჩის საუკეთესო მოთამაშე და მეორე ტური საუკეთესო. ახლა ისე დამირტყით. ისე დამირტყით. აბა მამარდაშვილი. ცენტრი დაიკავეთ. ისე დამირტყით რომ ავიღო ხალხო თავი არ მომჭრა და გილი და გამართლო ისე. ხო და იქეთ გაწიეთ. გვარი მოკლედ. ყაჩა. ამიღე. ამიღე. ყაჩა. გვარი გვარის და ესეც მე12 სეივი. სეივი რა მოგერიება. მეცნობრივი სიტყვა გვაქვს ქართველ. მიდი, მიდი. კარგი, მიდი, გამოიჩინე. გამოიჩინე. არის მე13 მოგერიება. იყოს მე14. მე14. მე15. სანამ დავაზიანეთ ეკრანი 15. ეს და სხვა მრავალი მოგერიება დღევანდელ დღეს და ნუ მოსაგერიებლადაც არ გქონდეს საქმე, იქეთ გქონდეთ პორტუგალიელებს მოსაგერიებლად საქმე და ვერ მოიგერიო თან აქვე. მოკლედ, დილიდან ეს განწყობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ამინდი ეს ის არის, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ხოლმე ასევე სპორტის ამ სახეობისთვის და ჩვენი ბიჭებისთვის. ისე დაადევნებს ძალიან ბევრი ხომაკი თვალს და ალბათ უნდა იცოდეს რას ეუნდებოდეს. კი ბატონო, ჩვენ არ გეტყვით ცხადია თუ როგორ ამინს პირდებიან გერმანიაში, თუმცა საქართველოს ამინს გადავალოთ ახლა თვალს.